დაუბრუნდით ეთერში. ახლა უკვე სრულიად განსხვავებული ახალი და საინტერესო სტუმრებით. მოგეხსენებათ, რომ მან ბოსტონის ეს მარათონზე მომხდარმა შემთხვევამ მართლაც შეძრა მსოფლიო. Მე ძალიან მიხარია, რომ ასეთი ოპერატიულები და აი მართლაც საქართველოს ეხმაურება ძალიან კარგია. ჩვენი სტუმრები ჩქარობენ, იმიტომ რომ 3 საათზე აი სწორედ სოლიდარობას უცხადებს საქართველო აი ამ მოვლენას და ისევ მარათონით ეხმაურება. ჩვენი სტუმრები არიან ვისელ ჯგუფის პიარისა და კორპორაციული სოციალური პასუხისმგებლობის მენეჯერი რუსკა ბილაშვილი. რუსკა, მოგესალმებით პირველად სახ რადიო პალიტრის ეთერში. პალიტრა ტივის საშუალებითაც შეგიძლიათ რა თქმა უნდა ჩვენს რადიო მსმენელებს და ყველას შევახსენებთ ამის ყურება. Da, ai ეს ორი დაწესებულება თუ ორგანიზაცია, რომელიც ამის ორგანიზაციას უკეთებს, წერს კიდევ ამერიკის სავაჭრო პალატის კორპორაციული სოციალური პასუხისმგებლობის თავმჯდომარე ქალბატონი მარგო ჟიზნევსკაია. Sorry var. Dia. მოგესალმებით, მარკო. ესე იგი, გადაწყვეტეთ, რომ მხარი დაგეჭირათ, სოლიდარობა გამოგეცხადებინათ. აი ამ მართაც და ძალიან დრამატული მოვლენისათვის, ხო, რომელიც მოხდა ბოსტონში. როგორ გადაწყვეტეთ, რა ხდება, ვინ არიან მხარდამჭერები? პალიტრაც მხარდამჭერია მისი და ამაყები ვარ. მე სად იქნება ეს მარათონი? Და კუსტპაზე იქნება მარათონი. ახლა რუსკა მოგიყვეს, როგორ გადაწყვეტეთ და რა ორგანიზაციას უწევთ ამ? მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მივესალმებით რადიო მსმენელებს ისევე როგორც ჩვენს მაყურებლებს. მოხარული ვარ პირველად ვარ თქვენს ეთერში. დიდი მადლობა მოწვევისათვის. ასევე ვისარგებლებ შემთხვევით და მოგილოცავთ იუბილეს, რომელიც რამდენიმე დღის წინ აღნიშნეთ. კვირის პალიტას მივლოცავთ თელს ჰოლდინგს და კიდევ უფრო წარმატებულ პროექტებს ვუსურებ, მიუხედავად იმისა, რომ ვთვლი, რომ დღესდღეობით კვირის პალიტა ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი მედია ჰოლდინგია საქართველოში. რაც შეეხება დღევანდელ ღონისძიებას, უპირველეს ყოვლისა მინდა ჩემი სიხარული გამოვხატო, რადგან ამ ინიციატივას, რომელიც ერთი ჩვეულებრივი საზოგადოების წევრისგან წამოვიდა, ძალიან ბევრი კერძო კომპანია და საერთაშორისო ორგანიზაცია შეუერთდა და სიმართლე გითხრათ, იმდენად უცებ მოხდა ორგანიზება ღონისძიების ბუნებრივი ეს ტრაგიკული შემთხვევა, რომელიც ორშაბათს ბოსტონში მოხდა საქართველოს საზოგადოებისთვისაც არისო, ესე ვთქვათ, როგორ გითხრათ, ჩვენთვისაც ძალიან მტკივნეული იყო, ამიტომ ნამდვილად ამაზე რეაქცია არ ქონდეს ასეთ რამეს. ერთად მხოლოდ ანუ საზოგადოებრივ საწყისზე იყო ინიციატივა, რომ მოწყობილიყო მარათონი, რომელსაც ძალიან ბევრი კერძო კომპანია და საერთაშორისო ორგანიზაცია შეუერთდა, მათ შორის ვისელ ჯგუფი, ამერიკის სავაჭრო პალატის სოციალური კორპორაციული სოციალური პასუხისმგებლობის კომიტეტი. დღეს ჩვენ სტუმრად მარათონზე ამერიკის ელჩიც გვყავს და როგორც დამგროვებელი თუ როგორც მონაწილე? როგორც მონაწილე. არ გამეგვირდება, ამერიკელებს უყვარს ჯოგინგი. კონკრეტულად მარათონზე უფრო დეტალურად რომ ვისაუბრო და ეს დრო გამოვიყენო იმისთვის, რომ კიდევ საზოგადოებას მოუწოდო, რომ შემოგვეცდეს. რა დრო არის 3 საათამდე? დიახ, 3 საათზე კუსტვაზე იწყება მარათონი. სიმბოლურად 5 კილომეტრიანი გარბენი იგეგმება, თუმცა შეიძლება ეს მონაკვეთი დასაწყისიდან ბოლომდე თუ კუსტვის გარშემო. დიახ, რა კუსტვის გარშემო რამდენიმე წრეს მოიცავს? ალბათ 6 წრე, იმედოვნ რომ 800 მეტრი ერთი წრე. თუმცა ჩვენ არ ავალდებულებთ ყველა მონაწილეს, რომ სრული მანძილი დაფაროს, რადგან ამ ზოგ ესე ვთქვათ, სრული გარბენით ამ ეს მანძილი რომ დაფარონ, ამას სპეციალური მომზადება ჭირდება, ამიტომ ნებისმიერ ადამიანს, ვისაც სრული აქვს, შეუძლია არამხოლოდ გარბენით, არამედ ძუნძულით ზოგს მხოლოდ სიარული შეუძლია. დიახ, ყველანი იყვნენ ამის მონაწილე, აბსოლუტურად არ არის არანაირი შეზღუდვა და მინდა გითხრათ, რომ არამხოლოდ კორპორაციები, არამედ ძალიან ბევრი ინდივიდუუმის გამოგვეხმაურა ამ მიმართებაში. ჩვენ შევეცადით, რომ მაქსიმალურად დაგვეფარა, ასე ვთქვათ, ყველა მეგობრებში გავავრცელეთ ეს ინფორმაცია. რა თქმა უნდა, სავაჭრო პალატამ ყველა თავის წევრ კომპანიას გაუგზავნა და ჩვენ პრინციპში ძალიან გაუცებულები ვიყავით, რამდენად სწრაფად მოხდა ამ კომპანიებიდან რეაგირება. და ჩვენ დღეს ველოდებით ძალიან ბევრ ამერიკის სავაჭრო პალატის წევრს, ჩვენთან ერთად დირექტორებს, მენეჯერულ დონეზე, ანუ ვინც იქნება ჩვენთან ერთად, ეს კიდევ ერთხელ
Hasus meus imas ro საქართველოს მდებარე კომპანიები ნამდვილად სოციალურ პასუხისმგებლობას ასე ვთქვათ უწევენ და ის შემზარავი შემთხვევა რომელიც იყო ეს არ ეხება მხოლოდ ბოსტონს ეს ეხება ზოგადად მთელ მსოფლიოს და ეს არის ჩვენი რეაქცია იმ მოვლენებზე იმ სამწუხარო მოვლენებზე რაც ხდება საერთოდ რაც არ უნდა მოხდეს რა თქმა უნდა მსოფლიოში აბსოლუტურად გეთანხმებით მე ერთი სტი რადგან პირველად ხარ თქვენდა Am ძალიან გამეხარდა რომ სავაჭრო პალატას აქვს ესეთი განყოფილება თუ ასე მთელი კომიტეტი და ხშირად ხდება ასეთი აი ესეთი აქციები ან სოციალური რაღაც აქტივობები როგორ აქვს თქვენ ეს რაღაცებს ეხმაურებით თუ დაგეგმილე ღონისძიებებით გაქვთ ხოლმე. აი როგორც ხედავთ თქვენ ხო ეს ღონისძიება რომელიც რუსეთის დახმარებითაც იყო ორგანიზებული. იყო ორგანიზებული ძალიან სწრაფად. ანუ ძალიან სწრაფია. ჩვენ ძალიან სწრაფად რეაგირებას უწევთ ამდაგვარ ივენტებს. რაც შეეხება ზოგადად რაში იღებს ამერიკის სავაჭრო პალატა მონაწილეობას შემიძლია სოციალურ პროექტებს გულისხმობ ხო ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა შემიძლია თამამად მითხრა რომ თითქმის ყველაფერში ჩვენ შეგვიძლია ვიყოთ ჩართულები ან ვართ ჩართულები. რაც ინფორმაცია მოდის ჩვენ დამი, ჩვენ მაქსიმალურად ვაკეთებთ ჩვენ წევრებისთვის, ასე ვთქვათ, ამ ყოველფრის პრომოუტირებას და რა თქმა უნდა წევრებთან ერთად ორგანიზებას. ამ ეტაპზე თვითონ CSR კომიტეტი მხოლოდ და არ ვაბობს ამერიკის სავაჭრო პალატაზე, იმიტომ რომ იქ 125 კომპანიაზე მეტი არის, პრინციპში ჩართული მოწინავე კომპანიები. CSR კომიტეტი მოიცავს 30 კომპანიას სამჯერად და ეს 30 კომპანია არის ერთ ანუ როგორც მოწინავე კომპანია, ანუ მსხვილი ესევე საშუალო ასე ვთქვათ მოცულობის, მაგრამ მე შემიძლია გითხრათ, რომ კორპორატიული სოციალური პასუხისმგებლობა ვითარდება ჩვენთან საქართველოში და ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ იმისათვის, რომ კორპორაციები იყვნენ ამ პროცესებში ჩართულები. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ერთად კონკრეტულად მადლობა მინდა მოუხადო გადაუხადო კვირის პალიტრას აქტიური გამოხმაურებისთვის. ხო, პალიტრამ ძალიან სწრაფად ჩაერთო ეს რაღაც ჩვენ სამაჯურებს ვამზადებთ ამ იმისთვის მე ვიცი. დიახ, მთელი გუნდი ყავთ, რომელიც მაგაში. რა თქმა უნდა, მეც დიდი სიამოვნებით აი თუ მოვასწრებ, აუცილებლად შემოგიერთებით. რუსკა. დიახ. ესე იგი ну რაღაც 45 წუთში დაგეწყებათ ეს ღონისძიება. იცი რა არის? ასეთი ისინი რა თქმა უნდა YouTube-ზეც დაიდება და მე მომწონს ხოლმე, როდესაც საქართველოსი აემხება სამყაროში, ხო ჩვენ დღეს ძალიან ჭრელი გადაცემა გქონდა და ამუშდა რომ ვიღაცებს უყვეთ რომ ჩვენ ასეთ პატარა ხა ინდოეთში იყო ჩვენი მეგობარი რომ მილიარდიანი მოსახლეობა. ხო და აემ პატარა რამდენიმე მილიონიან მოსახლეობას ჩვენი ენა გვაქვს ჩვენი ალფავიტი გვაქვს და ჩვენც რომ ვეხმაურებით ასეთ პროცესებს ალბათ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ხო ჩემი საზრით აქვს იმიტომ რომ აი ეს ჩვენი პატამცირეობა აი ამ სიდიდეში ისაზღვრება აი ამ ფასეულობებში გეთანხმებით აბსოლუტურად და სწორედ ამიტომ აღნიშნე დასაწყისში რომ შეიძლება ითქვას რომ რამდენიმე საათში დაიგეგმა ეს ღონისძიება და თითოეული კომპანია რომელსაც მივმართეთ და შევთავაზეთ რომ ჩართული ყო ამ ღონისძიებაში ერთი წუთითაც არ დაფიქრებულა პირიქით ყველა რესურსი რაც შეიძლება ესე მცირე დროში ესე ვთქვათ მობილიზება გაგვეკეთებინა მათ ყველა ეს რესურსი გამოიყენეთ. ან უმრავლესობა მათგანი თავიანთი გუნდით იღებენ მონაწილეობას მარათონში და თუ რაიმე სხვა საორგანიზაციო საკითხებში თქვა დახმარება გჭირდებოდა, ყველა აბსოლუტურად ღიად და ოპერატიულად დაგვეხმარა და ამიტომ მინდა გამოვყო, როგორც კიდე აღნიშნავ კვირის პალიტრა, კომპანია Snow ნატურალური მინერალური წყალი, კომპანია Aversi აქტიურად ჩაერთო ასევე აღარ საუბრობ უკვე ამერიკის სავაჭრო პალატის CSR კომიტეტზე, რომლებიც თავადაც იღებენ მონაწილეობას და აქტიური მხარდამჭერები არიან ამ ღონისძიებით. PR კლუბიც ჩაერთო, რომელსაც წევრი ვარ. ჩვენ ვართ, მე ასევე წევრი ვარ ამერიკის სავაჭრო პალატის CSR კომიტეტის და ამიტომ მიხარია, რომ ერთობლივი ძალებით თბილისი მარათონიც ჩაერთო ასევე ამ ღონისძიებაში არ მინდა გამოჩეს. რამდენი იქნება ეს მონაწილე უხეშად? Every
Sua
tipis, așa cum ați spus. Ho, maratoni martebă. Scotășul este otrăvă, băs zâlim pe urat, gălas zâlim pe urcă, nu știu. Am mult copil. Este informație. Devs internet, ce este arisajaro. Zogi, așa cum ați spus. Zogi eventi, dev zogi ara. Magram, coloșem trăvășii. Isrom, te-am am soplium reagire băgăg etamagaze. Este aris pact. Așa rom, Isrom, Sakartvelo, Soplios, Nacilat, Itvleba, am șemtrova și mi-a obturat, Zalijem Nișnelovania este, olaze Didi accent, Iacunda i-a rozgagat pe bulii, ima zero, Chuenvart, anu, Tanu, ar copitat, Gans copile, am dat guari. Situația este, mi-a rugat să mă rog, mi-a rugat să mă rog, mi-a rugat să Nu, mama asta nu este atât omisului, da, momente, hardacera, otrșabat, diahim, doro, italian sașinele istorie, igom, doro, am bau și surati, ogamu pe nile Facebook, igom, clienat istoria, meșe mi-a zilegit, ca trebuie să-mi zic, am o mie idee, zbola, are ax nișneu, basami adamieni, gardai svoa, tot sta titul samasi, im, da, da, așa e bulit, ce regret, italian bevri, italian bevri, adamieni sau obrobsro, mere raro, sami adamieni, gardai svoa, es, amas, nișneu, ba, arana, Iriara, cu absolut. Chiar mă magaltat am sami adamian. Te uli adamian, sam aron. Absolut. Es adamian iro opilig, obiratis shvili. Chiar taganis, xo, obiratis adam, anu obiratis megobari. Rătum unda condes reagireba tu chiar iradat mhod argueheba. Ai zisat ai amis. Amis dargua swab irab ca cartuoshi. Is roshen iradat argueheba. Es arnishnam si mas roshen argueheba. Ce e hostfuls de vulst? Mă agar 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 ce e hostfuls de vulst? Costpas de mii, cu tponetele oba maratonșii, cu anii stomre pe care iau, nu? Visul cu vis PR de corporațiul social ascult că vreau să manageri ruscă cu pilașuile, ruscă care de vreți clădiri de matluba, dar americii s-au văzut palatis corporațiul social ascult că vreau să ca copile bistu, dar uște domare așa cu ea ce mă cargo. Margo Șizneska. Titi mă duc. Vime gobrot, cu anii palitra, olțis, ertuie baset, gonizie pe și imitoră, cu anii stuitrum, Socialul pasul de dubățamenișnă Am văzut cu absolut suple, dar sunt văzut titeul elementului, sunt văzut titeul elementului. Nu, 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 nu,